ევროკავშირის საქართველოს ასოცირების შეთანხმება არის გრძელვადიანი ორმხრივი ხელშეკრულება და შესაბამისად ორივე მხარე ერთის მხრივ ასრულებს თავის ვალდებულებებს, მეორის მხრივ კი თვალყურს ადევნებს, რომ მეორე მათ შეასრულოს, რომ პარალელურად მიდიოდეს ეს პროცესი. ამიტომ ასოცირების შეთანხმების მხარეებს სჭირდებათ მუდმივი შეხვედრები ამ საკითხების განსახილველად. ასოცირების შეთანხმებით გათვალისწინებულია ასეთ შეხვედრების სხვადასხვა ფორმატი, იმის მიხედვით, რამდენად მაღალი დონის თანამდებობის პირები იღებენ მასში მონაწილეობას. ყველაზე მაღალი დონეა ასოცირების საბჭო. აქ შედის პრემიერ-მინისტრი და მინისტრები. ასოცირების კომიტეტში შედიან მინისტრის მოადგილეები და დეპარტამენტების თავმჯდომარეები. ქვეკომიტეტში უკვე სამინისტროების ჩოვლებრივი თანამშრომლები შეიძლება შედიოდნენ. კონკრეტული გვარები შეგიძლიათ მოძებნოთ მასნეში, ვინაიდან ეს შემადგენლობები მთავრობის დადგენილებებით მტკიცდება. ევროკავშირის მხრიდან ამ ორგანოებში ევროკომისიის შესაბამისი დონის წარმომადგენლები შედიან. ასოცირების კომიტეტი ორი სხვადასხვა კონფიგურაციით არსებობს. ერთში შედიან სავაჭრო საკითხებზე მომუშავე უწყებების წარმომადგენლები, აქ წამყვანი უწყებაა ეკონომიკის სამინისტრო, მეორეში კი ყველა დანარჩენ საკითხებზე მომუშავე უწყებების წარმომადგენლები, რომელსაც ასოცირების შეთანხმება ეხება. ქვეკომიტეტები იქმნება საჭიროების მიხედვით და კონცენტრირებულია კონკრეტულ საკითხებზე ან სფეროებზე, ან მოიცავს რამოდენიმე სფეროს ერთდროულად, ამას კლასტერებს ეძახიან. თითოეულ ამ ფორმატში შეხვედრები ტარდება როგორც წესი ყოველწლიურად და თუ საჭიროა უფრო ხშირადაც. ძირითადად ამ შეხვედრებზე იხილავენ მხარეების მიერ შეთანხმებით გათვალისწინებული ვალდებულებების შესრულების მდგომარეობას ან შესრულების პროცესს. სავარაუდოდ მათზე ძირითადად საქართველოს ვალდებულებების შესრულებაზეა საუბარი, თუმცა ზუსტად არ ვიცით, სამწუხაროდ ამ შეხვედრების დღის წესრიგები დახურულია. სხვათაშორის ამ ორგანოებს შეუძლიათ ასოცირების შეთანხმების დანართებში ცვლილების შეტანა და ეს უკვე განხორციელდა კიდეც დაზუსტ და დაცული გეოგრაფიული დასახელებების ჩამონათვალი, დაზუსტ და სურსათის უნებლობისთვის ქართულ კანონმდებლობაში გამოსატანი ევროპული აქტების ჩამონათვალი და ცვლილება შევიდა პროდუქციის წარმოშობის წესებში. ეს გადაწყვეტილებები ცხადია, ღია და ხელმისაწვდომია როგორც საქართველოს საკანონმდებლო მაცნეს ვებგვერდზე, ასევე ევროკავშირის ოფიციალური ჟურნალის ვებგვერდზე. გარდა ამისა, ასოცირების საბჭოს შეხვედრებზე ხდება ეგრეთ წოდებული ასოცირების დღის წესრიგების შეთანხმება. ესენია 6-4წლიანი გეგმები, რომელშიც უფრო დეტალურადაა გაწერილი ის პრიორიტეტული მიმართულებები და საქმიანობები, რომელსაც ამ პერიოდში საქართველო განახორციელებს. მის საფუძველზე საქართველოს მთავრობა მერე ადგენს ყოველწლიურ სამოქმედო გეგმებს და მათ შესრულების ანგარიშებს, რომელიც კვლავ ასოცირების საბჭოს შეხვედრებზე განიხილება იმის დასადასტურებლად, რომ აი რაზეც შეთანხმდით, ჩვენ გავაკეთეთ კიდევაც. ჯერჯერობით ასოცირების დღის წესრიგი ორჯერ შეთანხმდა, პირველი იყო 2014-2016 წლების, მეორე 2017-2020 წლების. დღის წესრიგი ნორმატიული დოკუმენტი არ არის, ამიტომ საკანონმდებლო მასნეში მას ვერ ნახავთ, თუმცა ის ინტერნეტში ხელმისაწვდომია, ბმულები იხილეთ მასალებში. მისი განხორციელების წლიური გეგმები კი მთავრობის განკარგულებებით მტკიცდება, ანუ ნორმატიული აქტებია და საკანონმდებლო მასნეს ვებგვერდზე დებს. წლიური გეგმების შესრულების ანგარიშებს რეგულარულად აქვეყნებდა ევროინტეგრაციის სახელმწიფო მინისტრის აპარატი. მისი გაუქმების შემდეგ სავარაუდოდ ამ ფუნქციას თავისთავზე საგარეო საქმეთა სამინისტრო აიღებს. ასოცირების შეთანხმება საქართველოს არამარტო ვალდებულებებს აკისრებს, არამედ მათ შესასრულებლად ევროკავშირისგან ფინანსური დახმარების მიღების შესაძლებლობასაც ითვალისწინებს. ასეთი დახმარების დაფინანსების წყაროს ამჟამად წარმოადგენს ეგრეთ წოდებული ევროპის სამეზობლო ინსტრუმენტი. ეს არის 15 მილიარდიანი პროგრამა ევროკავშირის ბიუჯეტში, რომელიც 16 მეზობელი ქვეყნის დახმარებაზეა მიმართული. კერძოდ რა რეფორმების განხორციელებაში მიიღებს მონაწილეობას ევროკავშირი თავის დაფინანსების საშუალებით საქართველოში, ეს განისაზღვრება სპეციალური დოკუმენტებით, რომელსაც ჰქვია ერთიანი დახმარების ჩარჩო, ინგლისურად Single Support Framework. ისინი აგრეთვე ხელმისაწვდომია ინტერნეტში და ადგენენ, რომ 2014-2020 წლებში საქართველოს რეფორმების დასახმარებლად ევროკავშირი 756 მილიონამდე ევროს გამოყოფს. ამ თანხის ნაწილი 456 მილიონი ევრო უკვე გაწერილია კონკრეტული მიმართულებების მიხედვით და მისი ნაწილი უკვე ათვისებულია კიდეც. ყველაზე დიდი თანხა 156 მილიონი ევრო მიმართულია სოფლის მეურნეობის განვითარების დასახმარებლად. 100 მილიონი ევრო გამოყოფილია ეკონომიკისა და ბიზნესის განვითარებაზე. დაახლოებით 50 მილიონი ევრო სამუშაო ბაზრის განვითარებაზე, ანუ სამუშაო ძალის უნარების თანხმედრაზე, შრომის ბაზრის რეალურ მოთხოვნებთან, პირველ რიგში აქ იგულისხმება პროფესიული განათლების გაუმჯობესება. 135 მილიონი ევრო ჯამში მოხმარდება მართლმსაჯულების რეფორმას, საჯარო მართველობის რეფორმას და აგრეთვე სხვადასხვა საჯარო უწყებების დახმარებებს. თანხის 5% 17 მილიონი ევრო გამოიყო ადამიანის უფლებების დაცვისა და სამოქალაქო სექტორის განვითარებისათვის. ამ თანხების დაახლოებით ნახევარი, 209 მილიონი ევრო, მიდის პირდაპირ საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტში. წლიურად ეს არის დაახლოებით 100 მილიონი ლარი, რომელიც მთავრობას შეუძლია რაშიც უნდა იმაში გამოიყენოს, მაგრამ ეს თანხები ბიუჯეტში ირიცხება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ წინა პერიოდისთვის დადგენილი პირობები შესრულდა. ეს შეიძლება იყოს მაგალითად რაიმე კანონმდებლობის შემუშავება ან მიღება, რაიმე სტრატეგიის მომზადება და განხორციელება და ასე შემდეგ. ეს პირობები ცხადია წინასწარ დეტალურად
ამჟამად არის ხოლმე გაწერილი საქართველოს მთავრობასთან დადებულ შესაბამის ფინანსურ ხელშეკრულებაში. თუ პირობები არ შესრულდა, დახმარების თანხა შეიძლება არ ჩაირიცხოს, ან ჩაირიცხოს ნაწილობრივ. ამიტომ საქართველოს ფინანსთა სამინისტრო ძალიან მონდომებით მუშაობს ხოლმე სხვა სამინისტროებთან, რომ ყველა პირობა შესრულდეს და საბიუჯეტო დახმარების თანხები საქართველომ სრულად მიიღოს. დახმარების დანარჩენი ნაწილი მიემართება უშუალოდ იმ სექტორის დასახმარებლად, რომელზეც გამიზნულია. მაგალითად, ხმარდება სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების გაძლიერებას, მცირე და საშუალო მეწარმეების დახმარებას, შესაბამისი საჯარო უწყებების განვითარებას და სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერებას. მათ შორის იმისთვის, რომ სამოქალაქო საზოგადოება მთავრობის საქმიანობა უკეთ აკონტროლოს და ჩვენ უფრო უკეთესი და ეფექტური მომსახურება მივიღოთ მთავრობისგან. საქართველოსთვის დარეზერვებული კიდევ 300 მილიონამდე ევრო ჯერ კონკრეტული მიმართულებებით გაწერილი არ არის. ევროკავშირი თვალს ადევნებს ჩვენ ფორმებს და თავის დახმარებებს მიმართავს იმ მიმართულებებზე, რომელსაც მეტად დასჭირდება დახმარება. ზოგადად ცნობილია, რომ გარდა ეკონომიკური განვითარებისა და საჯარო მართლობის გაუმჯობესებისა, პრიორიტეტი იქნება აგრეთვე ენერგეტიკა და გარემოს დაცვა, აქ იგულისხმება რესურსების ეფექტურად გამოყენება, მდგრადი წარმოება და მოხმარება და მეოთხე ზოგადი პრიორიტეტი იქნება ადამიანთა მობილურობა და კონტაქტები საქართველოსა და ევროპას შორის, აქ მოიაზრება როგორც მიგრაციის გამოწვევებთან გამკლავება, ასევე თავად საქართველოში განათლების გაუმჯობესება.